გისურვებთ მეც და ვაგრძელებთ გადაცემას 22 ოქტომბერს საქართველოში ქართულ ებრაული მეგობრობის 22 საუკუნოვანი მეგობრობის იუბილე აღინიშნება. ამ მოვლენის კოორდინატორი ქალბატონი თამარ მახარაშვილი დღეს ჩვენი სტუდიის სტუმარია. დილამშტობის ქალბატონ თამარ, ძალიან დიდი მადლობა რომ მოგწანდით. Ვიცით რომ 130 კაციანი დელეგაცია ესტუმრა უკვე საქართველოს, იმიტომ რომ გუშინ დაიწყო უკვე აღნიშნა. Da, ir a programa aris, tu și aici le parom, mă uit ce înseamnă urebos, vinarii în ce înseamnă dar așa cu trebuie ca ai marteba. Oge salme bit, mi-e salme bit, ce înseamnă urebos, tavari axanișneavi, aris pacti tuiton. Da, am tavari aris axanișneavi, tari ridah, m-am aglasat kmeli, ne-am zilat, rom ce am ori eris megobrobi s-o zeu sau gunes. Ime pokași, da, imperiu, ce romoși, ce înguite, schoreba, arari se scot, șori, ce înseamnă, arți omi, arți terorismi, dar și de ori, arți o zori erim, soplioși, cartolebi de ebrelebi, romlebi schmamagla, telip soplios gasagonat, amboben, romara oms, da, odit vizeimut, megobrobi, siketis, da, esmentis goercit gomis, o zdeu și sau cu un ziubile. Ჩვენ ყავს პევრისტუმარი უცხოეთიდან, რა საკვირველი აქცენტი გაკეთდა ჩვენს ქართველ ებრაელებზე, იმ ადამიანებზე, ვისაც განსაკუთრებული წვლილი მიუძღვის სხვადასხვა სფეროში, ქართულ ებრაულ ურთიერთობის გამტკიცებაში, გარდა ამისა ყავს, რა თქმა უნდა, ისრაელის სახელმწიფოსგან ოფიციალური წარმომადგენლები, ქალბატონი სოფა ლანდვერი, აბსორბციის მინისტრი ისრაელის, ასევე ყავს პარლამენტის, ანუ ისრაელის კნესეთის დეპუტატები, და როგორც გითხარით, ჩვენი ქართველი ებრაელი, არა მხოლოდ ქართველი ებრაელი, ებრაელი მეგობრები მსოფლიო სხვადასხვა ქვეყნიდან. Და რა ღონისძიებებია, რა დაგეგმილი? Მინდა გითხრათ, რომ ეს ორი დღე 20-დან 22-ის ჩათვლით არის დამაგვირგვინებელი აკორდი იმ ღონისძიებებისა, რომელიც მთელი წელი მიმდინარეობდა. 2014 წელია მთლიანად გამოცხადებული ქართველთა და ებრაელთა ურთიერთობის და მეგობრობის წლად. Ძალიან ბევრი ღონისძიება ჩატარდა, მაგრამ თითოეულ ღონისძიებას მე რაც არ უნდა დავასახელო რა ჩატარდა, არ აქვს ფასი იმასთან შედარებით, რასაც ახლა მე გეტყვით. მთავარი ის არის, რომ მთელი წლის განმავლობაში მოხდა შემდეგი რამ. აღსდგა ებრაელთა ისტორიის მუზეუმი, რომელიც 60 წელი არ ფუნქციონირებდა და რომელიც დღეს როგორც ქართველების, ასევე ებრაელის კულტურული მემკვიდრეობა და სიამაყე იქნება. ბატონი გივი ღამბაშიძე დირექტორი, არქეოლოგი ჩვენი ქირისტუმარი. Გარდა ამისა, ებრაული კულტურულ-მატერიალური ძეგლები, სინაგოგები, სასაფლაოები დღეს არის სრულიად რეაბილიტირებული. Აი ამაზე დიდი რამ რა უნდა მოხდარიყო. Აი უკვე მეორე ხარისხოვნად ვთვლი მე აი ამის ფონზე ასე უმნიშვნელოვანი ღონისძიებებს ეს გახლავთ. Ამ ორი დღის განმავლობაში გუშინ ჩატარდა კლასიკური მუსიკის საღამო ელისო ვირსალაძის შესრულებით, რასაკვირველი იყო არაჩვეულებრივი. Ასევე პირველ ღონისძიებას ჩვენ ჩავთვალეთ და მართლა 20 ოქტომბერი დაიწყო ებრაელთა ისტორიის მუზეუმის საზეიმო გახსნით და მართლა ძალიან საოცარი ატმოსფერო იყო იქ იმ კედლებში. Ყველა ერთად გულის სიღრმეში, არა მე რო უკვე ვიზუალურად გამოხატულა და რაღაც ცემლები ჰქონდა, იმიტომ რომ ქართველები ვეღირსა და ქართველ ებრაელები ვეღირსა თავის მუზეუმს აღდგენის, ეს გაუკეთა საქართველომ და დიდ მადლობას ეუბნებოდნენ ძალიან ხმამაღლა ჩვენ ქვეყანას. Დღეს არის მეორე დღე და დღეს გვაქვს დოკუმენტური ფილმის ჩვენება 26 საუკუნე ერთად, რომელიც მიხეილ ჭიაურელმა გადაიღო და საღამოს იქნება დამაგვირგვინებელი, უბრალოდ შემდეგ არის ასევე ძალიან მნიშვნელოვანი ღონისძიება სპორტის სასახლეში, სადაც 45 ქვეყნიდან თუ არ მეშლება, შეიძლება უფრო მეტიც, კარატეს მსოფლიოს მაკაბია და მიმდინარეობს ჩემპიონატი. Da, ულამაზესი დახურვის ღონისძიება იქნება დარწმუნებული ვარ, ხოლო საღამოს დამაგვირგვინებელი ღონისძიება მთელი ამ შეხვედრებისა გახლავთ საზეიმო კონცერტი რუსთაველის თეატრში. Აი ეს კონცერტი, ისე გაკეთებული კონცერტი, რომელიც ჯემალ სეფიაშვილმა გააკეთა და მადლობა მინდა უთხრა მას ამისთვის, პირდაპირ სული და გულია ჩადებული, გამოკითხვაც კი გააკეთა ჯემალ, რომელი სიმღერები უყვართ ქართველ ებრაელებს, იმიტომ რომ ჩვენ დიდარი ვართ ამით, ძალიან ბევრი, ძალიან კარგი შემსრულებელი ყავს საქართველოში საესტრადო, მაგრამ აი ვინ დაგვეყენებინა სცენაზე, ხომ იცით როგორც ხდება ხოლმე, ხო? მაგრამ აი ის სიმღერები გაჟღერდება, რომელიც ჩვენ ქართველ ებრაელებს ენატრებათ. Ასევე ბევრი წიგნის პრეზენტაცია შედგება და მათ შორის რაც ყველაზე აღსანიშნავია, ებრაულად ნათარგმნი ვეფხისტყაოსანი. Ეს ნამდვილად წარმოდგენილი, ეს ნამდვილად ძალიან მნიშვნელოვანი მოვლენაა. ნამდვილად ესია, სწორედ ამაზე მინდოდა ასევე გამომახვილებინა ყურადღება, დიდი მადლობა ამისთვის. ეს გახოთ მატაბელის ილუსტრაციებით გაკეთებული გაპონოვის თარგმანი, რომელიც არის მსოფლიოში ერთ-ერთი ყველაზე გამორჩეული კონგენიალური თარგმანია.
Vepristraus Nisa. Ai am drept și gardam, mi-am idecrat ro, șuidir va gamocema, dar le-am seriozul, eu zdoi cu sau cum s-ar deși spormaci. Gamovida uco, es gahlaut, asta e italian nișelovania, cartli schovreba, paușebistuis, ebraulenaze, asta e umnișelovania, si schoada schoada gamocem, șrome, bi magal, tad muzeum, șrome, bi piruali, mi se ametomi, ta se șemdec, anu, ჩვენ გვაქვს ასევე ფილმის ჩვენების პარალელურად გვექნება სწორედ წიგნების პრეზენტაციაც, რაც გამოიცა და გამოვიდა ამიმართულებდა რას მთავარია ჩვენი სახელოვანი ადამიანის დღემდე რო ვერ გაგვიყვია ქართველებს და ებრაელებს და ვამბობთ რომ ჩვენიც ადა სულ ესე იქნება მაგრამ ქართული კულტურისთვის უმნიშვნელოვანესი ადამიანის ჯემალაჯიაშვილის ბატონი ჯემალაჯიაშვილის ორიგინალური სონეტები გამოვიდა სწორედ აი ამ 26 საუკუნის აღნიშვნის ფორმატში საინტერესო თამარო Israelul tu ai niște parametri, ai dat-o și tu ai zgâlțit conițe, pentru că sunt hrăuri, hobu ne privi. Tu ai guam trezit ganul lui. Ei, ei, ovul te sa ai niște bas, hota și ori Israel și, este tip cartuli, evreeli, dre. Sau țari, atât de fenomeni. Arsa dar are, scoate scoate ca naši, scoate pehinda, scoate dne, evreeli, vidre, tu ai Israel și, a vidu de. Arsa dar are, rusi evreeli, se tu dar, cum e, am spus, ai ruseti dar are, magram. Ai cartuli, evreeli, are fenomeni, dar fenomeni, are robot. Საქართველოს ასევე ისრაელის ამიტომ აღნიშნავენ ამ დროს ქართველი ებრაელის დღე და უნდა ნახოთ აშდოდში სადაც 6000 ქართველი ცხოვრობს რა მზადება მუნიციპალიტეტია ძალიან აქტიურად ჩართული და წელს მოხდა ისე რომ სწორედ ერთი კვირის წინ ვიდრე ჩვენი საებლო ღონისძიებები დაიწყებოდა აშდოდში იზეიმეს ქართველი ებრაელების ებრაელის დღე როგორც ესეთი და საქართველოდან ყოველთვის იწვევენ ხოლმე ჩვენი ხელოვნების თვალსაჩინო წარმომადგენლებს არის მართლაზე იმის აუცრება და იქ მე ვისმენ ხოლმე საოცარიცით რა არის რომ ჩვენი ქართველი ებრაელები რომლებსაც მათ ქართული ჯიში გენი ქართული კარგიც და ცუდიც რაც გვაქვს წაიღეს ისრაელში არიან ყველაზე დიდი პატრიოტები და მას აღნიშნავენ თვითონ პოლიტიკოსები ქაური ადგილურთა სიტყვით გამოდიან ამბობენ რომ ყველაზე მეტი პატრიოტები ისრაელისა იმიტომ ეს პატრიოტიზმის გრძნობა მათ ეს კოდირებული აქვს ისინი არიან პატრიოტები საქართველოს ის არიან პატრიოტები ეს არის ძალიან ძალიან საამაყო და აქვე მინდა ერთი ფრაზა გითხრა და ქართველ ებრაელებს მოვეფერო ესე და მე დიასპორის სამიწოში მუშაობდი ბევრი წლის განმავლობაში და როცა მიწევდა უცხოეთში ვიზიტი პირველი რასაც ვკითხულობდი ხომ სად არის ქართული კულტურის კერები ხო კი ბატონო არის ახალში მომითხრა ჰოლანდიაში ბელგიაში მომიწია ყოფნამ და როგორ არა ქავტონ თამარ არის აბარა ჰოლანდიაში და ბელგიაში იყო ქართული კულტურის ცენტრი, მაგრამ ქართული ცეკვის ანსამბლში, ქართული სიმღერის ანსამბლში 99% იყვნენ ქართველი ებრაელები. მე მინდა მადლობა უთხრა მათ ამისთვის, მადლობა იმ სიყვარულისთვის და თანადგომისთვის, კარგ თქმელს კარგი გამგონიოდა, გამკეთებელს დამნახავიოდა. ჩვენ ვართ ბედნიერები ორი ერი, ქართველების და ებრაელების, რომ ჩვენ გვაქვს ქართველებს გვაქვს ბუნებაში ტოლერანტობა, მეგობრობა, გატანა, სიყვარული, დაფასება და ებრაელებს ჰქონდათ მიმღებლობა და დანახვა ამ ყველაფრისა. ამიტომაც გამოვიარეთ ჩვენ 26 საუკუნეში. ძალიან სასიხარულოა ის ფაქტი, რომ დაუშვათ თავის დროზე, როდესაც სამწუხაროდ ებრაელები ძალიან შევიწროებული იყვნენ, მაშინ იყვნენ ჩვენთან და ჩვენ მივიღეთ და შემდგომ აი წლების შემდგომ, აი საუკუნეების შემდგომ, ხო, 25 საუკუნოვანი ის აღინიშნება, 26 საუკუნოვანი. ეს გაგრძელდება, ამის დაფასება მოხდა ებრაელი ხალხის მიმართ. შეიძლებოდა რომ ეს არ მოხდარიყო, მაგრამ ამდენი ხნის განმავლობაში ეს ჯაჭვი რაღაცა უწყვეტად გრძელდება. ესა ძალიან მნიშვნელოვანი ბუნებრივია, ხო? იცით რა არის, აი 1900 ჩვენ ხავს ცხოვრობთ იმ ქვეყანაში, მართლა ამაყები უნდა ვიყოთ ქართველები, იმით რომ ზოგადად ტრაბახი კი გიყვარს, მაგრამ მართლა გვაქვს საამაყო რომ 1944 წელს მაშინ როდესაც ჰოლოკოსტი იყო მთელ მსოფლიოში ებრაელებს შლეტდნენ საქართველოში დაიწყეთ ებრაული ენის სწავლება და კათედრა გავხსენით. ამით შეიძლება მართლაც ამაღლა მსოფლიოს და თქვენაც ბრძანეთ მართლა ესეა. ჩვენი სიყვარული და მეგობრობა აქედან წასული ქართველ ებრაელებზე ჩვენ მუდამ გაგრძელება, მაგრამ თავარი არის შემდეგი. მეორე მესამე თაობა, ვინც დაიბადა ისრაელში. რატო აკეთებთ ამი უბილს 98 წელს აღინიშნა 26 საუკუნეში. ეხა აბსოლუტურად სხვა მესიჯებია, რომ ჩვენი ურთიერთობა ჩვენი ორი ქვეყნის სხვადასხვა სფეროში უნდა იყოს განსაკუთრებული და გამორჩეული და მხოლოდ ლამაზ წარსულზე კი არ ვისაუბროთ, გამორჩეულ მომავალზეც, იმიტომ რომ ეს ურთიერთობა 26 დღეზე არ ვისაუბროთ, ხო ჩვენ? მოიტანეს ადამიანებმა თავისი ზურგით, თავისი დიპლომატიით, თავისი დამოკიდებულებით, იმ ოქროშუალედით,
რომელსაც არც ქართველი გადადიოდა და არც ებრაელი. Aia am odată pus gafurile, băci, de băda, și s-a Da, maxa nici nu vede, ძალიან მნიშვნელოვანი რომ სახელმწიფო pe Donezia, nici nu vezi, iubile, scoaneirat, armă udgene licico, patoni, irak, care e bașul, patoni premier ministri, acti uradari, ceartuli, da. Da, este treba, oni zeve. Oni zeve, sunt treba. Aram, hodo, este treba, mi arvici, haromeli, cu rana, idem, omi, revici, sada, ce e knebodak, comisia, am tavrobu comisia, orieris, am și eu, bă. Ori eris მეგობრობის აღნიშვნით, ამ შემთხვევაში სამთავრობო დონეზე კომისია შექმნილა. Ეს არ არის კომისია კომისიად. ირაკლი ღარიბაშვილი პირადად თვეში ერთხელ როგორც მინიმუმ თუ ორჯერ არა, პირადად იბარებდა და ყველაფერს საქმის კურსია. Სად რა ხდება, როგორ ხდება, ვინსაც შედის, ვინ გამოდის, ყველაფერს და ეს არის დამოკიდებულება. Ეს არის მართლა დამოკიდებულება, იმიტომ რომ აბსოლუტურად მობილიზებული იყო სახელმწიფო უწყება ყველა. Cultura sa ministru, განათლების სამინისტრო ხა მემორანდუმი მზადდება ფართომასშტაბიან თანამშრომლობის ისრაელთან და ეს არის სწორედ აქეთ მივდივართ, თუ კიდე უფრო დაიხვეწოს ურთიერთობა. Საგარეო საქმეთა სამინისტრო, დიასპორის სამინისტრო, აბსოლუტურად, მაგრამ თავი აქ იყო საქართველოს მთავრობის კანცელარია, მთელი თავისი გუნდით და სათავეში ირაკლი ღარიბაშვილი. Ეს მართლა ესია. ძალიან დიდი მადლობა. ძალიან დიდი მადლობა. Უღრმეს მადლობა. Ხო, აი ბოლოს ერთი ჯამლეთ ხუხაშვილის ღვაწლი არ დაგვავიწყეს, იმიტომ რომ ჯამლეთია მთელი თქო მამოძრავებელი ღერძი. აი ამ ყველაფრის და ვინაიდან პრემიერ-მინისტრი ვახსენეთ, ძალიან მოკრძალებულად ასევე მინდა აღნიშნო ერთი ადამიანის ღვაწლი მართლა, ბიძინა ივანიშვილი, რომელიც რომ არ ყოფილიყო ეს მუზეუმი არ იქნებოდა, არ შეიძლება ადამიანს დაუკარგოს. Ეხა ამაზე ბატონმა გივიმაც ჩვენ ვიტრა ამის შესახებ. Დიდი მადლობა ყველას, ვინც ამ ყველაფერს მონაწილეობდა. Დიდი მადლობა. Რა შეეხება მუზეუმს, ჩვენ აუცილებლად საგანგებო რეპორტაჟს გავაკეთებთ და შევთავაზებთ მაყურებელს. Გელოდებათ ბატონი გივი. Უგმეს მადლობა სტუმრობისათვის, დღეონი ლონიზებებს უსურებ წარმატებას, ბონებრივად და კიდევ ერთხელ ვაფიქსირებ დიდ პატივისცემას და სიყვარულს ებრაელი ხალხის მიმართ. Დიდი მადლობა ხალბატონო თამარ, მე შეგახსენებთ გვესაუბრობდი ხალბატონი თამარ მახარაშვილი და კიდევ ერთხელ შეგახსენებთ რომ საქართველოს ში აღინიშნება ქართველი და ებრაელ ხალხთა მეგობრობის 26 საუკუნოვანი ისტორია. იუბილე. Გრძელდება გადაცემა